ჩემს შესახებ. ბოლშევიკები, როგორც ჩემი ბებიები და ოჯახში ეძახდნენ, ბოლშევიკები რომ შემოვიდნენ 21 წელს, მე 22 წელს დავიბადე და მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება ბოლშევიკების ხელში გავატარე. არ იყო ადვილი. ძალიან გვიჭირდა. მოვლენა რომელმაც შემცვალა. მოვლენა ჩემს ცხოვრებაში არაერთი იყო. მოვლენა იყო ის, რომ მაგალითად ამდენი ლექცია მქონდა წასაკითხი. მოვლენა იყო ის, რომ აი ხანდახან იცით, მე მქონდა შემდეგ ტელევიზიაში კურსი საქართველოს ისტორია და აი რომ მივდიოდი, ფეხით დავდიოდი ხოლმე სახლიდან უნივერსიტეტამდე, ვიღაცა მოვიდოდა ქუჩაში და მეტყოდა რომ დიდი მადლობა თქვენი, ეს მოვლენა იყო ნამდვილად. პირველი ნაბიჯები უნივერსიტეტში. დავამთავრე სკოლა 29 წელს და ხოდა გადავწყვიტოთ წაწევით, არა? და გოგი ფუტურიძის მამამ, ბატონი ვლადიმერ ფუტურიძე, ცნობილი თურქოლოგი, ისა ირანისტი იყო, გვირჩია, რომ თბილისის უნივერსიტეტში ისტორიის ფაკულტეტზე გაიხსნა ეხლა ხელოვნებათ მცოდნეობის განყოფილება. და აი მეკითხებთო რომ იქ შეხვიდეთ, შევედით ამ განყოფილებაზე. მაგრამ მე 2 წლის შემდეგ დაიწყო ომი. ჩვენ 5 წლიანი სწავლებიდან გადავიყვანეს 4 წლიან სწავლებაზე და გაგვაერთიანეს ფილოსოფიის ფაკულტეტთან. რო დავამთავრეთ, ჩვენ ძალიან მემზადებოდით გამოცდებისთვის და მომიბრუნდა სიმონ ჯანაშია და მითხრა: საქართველოს ისტორიაში ხარ წამოხვალ? ასპირანტურაში რომ გამოვაცხადო ადგილიო. მე ისე გავოცდი, ამიტომ რომ აი გავშვი. არ გინდა ომისა, უი როგორ არ მინდა მეთქი მეუთხარი. ცხოვრებაში მთავარია. ცხოვრებაში მთავარი ის არის, რომ ყველა ადამიანმა თავისი ქვეყნისთვის უნდა გააკეთოს ის, რაც შეუძლია. აი ეს არის. რაც შეგიძლია, უნდა გააკეთო. არა, ყველა ამას არ აკეთებს. ყველაზე მძაფრი მოგონება. მივიდნენ გიგასთან ბიჭები და უცხრეს, რომ აიქო ჩასასვლელშიო ხე ბალი გამოიღო და წავიდეთ და ხოთლე ჩამოცო. წავიდნენ, ერთი ბიჭი აგურის კედელი იყო, ერთი ბიჭი ავიდა ჩამოვიდა და ჩამოვიდა. მეორე ბიჭი ავიდა, ჩამა და ჩამოვიდა. გიგარ მესამე რომ ავიდა, აგური ჩამოვარდა, გიგაც ჩამოვარდა, ფეხი ჩაუვარდა აი ამ აგურში და საჩხაროდ მოვიდა. შენთან დედა სამსახურში იყო, იმ დროს უკვე ჩვენ мама ჩვენთან აღარ იყო და მითხრეს რომ გიგას ფეხი მოტეხილი აქვს და ეს გიფსი და თითქოს გადავწყვიტეთ, რომ ყველაფერი წესრიგშია, მაგრამ ცოტა ხანში მოვიდა ჩემი დეიდა, ექიმი იყო თამარა დეიდა და დათქა და თქვა: "ეხლავე მოხსერით გიფსი. ამას ღია ჭრილობა აქვს და უკვე აქვს ლაქები განგრენის, საჩქაროდ. თუ მოხსნეს." რა გამოხსენდება, რა საშინელება იყო. დედა ჩემი შუა კორიდორში მუხლებზე იდგა და ლოცულობდა: "გიგა გაიყვანეს საოპერაციოდ." გამოიყვანდნენ თუ არა? არ ვიცოდი. აი ამან ძალიან ძიმე გავლენა მოახდინა, არა მარტო ჩვენ, საერთოდ ჩემი ოჯახის და ჩემი ახლობლების ცხოვრებას. ვნანობ. კლირო ბევრი რამ ისე ვერ გავაკეთე, როგორც უნდა გამეკეთებინა. თუმცა აი ახლა აპირებენ გამოსცენ ჩემი შრომების კრებულის გარკვეული ნაწილი და რო გადავხედე ამას, უფრო скептикури да მოკიდებულება მქონდა საკუთარი შრომებისადმი ვიდრე ახლა მაქვს. სამწუხაროა რომ საბჭოთა ხელისუფლების დროს ძალიან დიდი ბრძოლა აქაც ადგილზე და განსაკუთრებით მოსკოვში საგანგებო სხდომებზე ჩვენ მაინც მივახციეთ იმას, რომ საქართველოს ისტორია უმაღლესი სკოლების ყველა ფაკულტეტებზე იკითხებოდა. დღეს, როდესაც საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყანაა და თითქოს არავინ არ გვებრძვის და არც უნდა გვებრძოდეს, აი ამას ვეღარ მივახციეთ. აუცილებლად უნდა იკითხებოდეს.
ადამიანმა პირველ რიგში თავისი ქვეყნის ისტორია უნდა იცოდეს, რომ შემდეგ გაიგოს სხვა ქვეყნის ისტორია. თაობათა დამოკიდებულება ისტორიისადმი. ისიც რა შეასახა, მე როდესაც დავიწყე უნივერსიტეტში ლექციების კითხვა, განსაკუთრებით მაღალი დონის სტუდენტები იყვნენ. ისტორიის ფაკულტეტზე მაინც ისეთი ბავშვები იყვნენ, ყოველ ლექციაზე შესვლის წინ ხო ემზადებოდი, მაგრამ სულ გული მისკდებოდა. მერე ნელ-ნელა დაიწყო კლება და ბოლოს შეიქმნა ისე, რომ აღარ შენი ისტორია უნდა და აღარავის და აღარც არაფერი ქვეყანას. რჩევა მომავალ თაობას. რას ურჩევდი ახალ თაობას? ურჩევდი პირველ რიგში სამშობლოს სიყვარულს, რაც მე მაინც და მაინც ვერ ხედავ და ვერ გრძნობ. ახალგაზრდობას ურჩევდი წიგნის კითხვა დაეწყოთ, სხვანაირად ადამიანი განათლებული და საქმის გამკეთებელი ვერ გამოვა. ახალგაზრდობას ურჩევდი შვილების გაჩენას. ჩვენ თუ მოვახციეთ აქამდე, მართალია ბევრი სხვადასხვა, მაგრამ ისიც რომ მრავალშვილიანი ოჯახები იყვნენ. დრო ჩემთვის არის. პირველ რიგში ის, რომ ამდენი ხანი არ უნდა ისოცხლოს ადამიანმა. კმარა რა, დავიღალე და აღარ შემიძლია. აი ეს არის ჩემთვის დრო.